მეგობრებო, მოგესალმებით და დღეს განვიხილავთ, ნუ რა თამაშები მაქვს მე, დიდი არაფერი არ მაქვს. მოკლედ, ერთი პირველი რაც მაქვს Minecraft-ი, Counter Strike-ი, ოღონდ ონლაინი. ამაში არაფერი არ მაქვს, Bandicam-ი. ეს მაქვს და აჰა, Bandicam-ი ისევ game-ი, აჰა. ხო, აქ არაფერი არ მაქვს დიდი. ნუ Counter Strike-ი და ეს არის ერთი და Bandicam-ი. და კიდევ Skype-ი, Skype-ი ესეთი მაქვს მე. კაი, გამავრთეთ ეს. აქ მაქვს ესეთი ისა, სიასავით. აქ გოგლე ეგენი. მაგრამ Roblox-ი მაინც ვერ გადმოვიწერე. აქ ესე მაქვს ჩამოყალიბებული სავით და აქეთ ესე. ჰა, იმედია ვიდეოს იღებს. კი, იღებს ვიდეოს, კაია. ხო, აქედან ვიღებ ვიდეოს ხოლმე. ეს ჩავკეცოთ. კაი, ეს გავადიდოთ და აი აქ ვიდებ ვიდეოს. აქ მაქვს ესეთი ისა, სიასავით, აქ მაქვს პირველ რიგში YouTube-ი, მერე მოდის საიტი, რომლიდანაც Minecraft-ის იმებს, სკინებს მეთქი და fuck. რა ქვია იმას, სერვერებს ვიწერ, სერვერის IP-ებს ვიწერ. აქ არის Minecraft სკინები, ჩემთვის სკინები. აქ არის მეორე სერვერების ის, აქ სლიზერიოსის, აქ დიეპიოს, აქ პიხიოს, აქ ტანკი ონლაინის. აქ სურათები, სურათები, დიდად სურათები, კაი სურათები არ მაქვს, მაგრამ მე ეს მიყვარს, მაგრამ მოდი ამას დავაყენებ, რადგან ეს მიყვარს. ეგაა, კაია. ხო, აქ მაქვს ესეთი რაღაც და მოკლედ მართალია დიდი ვიდეო არ გამოვიდა, მაგრამ ნუ აღვწერე ჩემი ის და რავი, თუ მოგეწონათ ვიდეო,.